ბატონო პაატა, თქვენს მინდა კითხოთ და უკვე კონკრეტულ პრაქტიკული რაღაც რჩევა ან ტექნიკა რო გაუზიაროთ, თუ იქნება ისეთი რამე მარტივი, რაც ადამიანებს შეუძლიათ სახლის პირობებში გააკეთონ, თუნდაც დაინტერესდნენ შემდეგ რო ჩაერთონ ასე თქვა თქვენ ლაბორატორიაში და აი რისი გაკეთება შეიძლება ყოველდღიურ სავარჯიშოსავით, იმისთვის რომ აი ეს ტონუსი ავიმაღოთ, ეს ჰერცები, რაზეც იყო ლაპარაკი ბედნიერებისკენ. მე სამს ჩამბობ. კი ბატონო, სამი იყოს. რთულით დავიწყო თუ მარტივით? საშუალოდ. საშუალოდ დავიწყო. ხო, კაი, მარტივით დავიწყებ. რომელიც შეგვიძლია აქვე უპრობლემოდ გავაკეთოთ. პრინციპი ამ პირველი სავარჯიშოსი მართლაც ხალხური სიბრძნიდან მოდის და აგერ არსენმა ახსენა კიდევაც ბებია ჩვენები ამბობდნენ ესეთ რაღაცას რომ გაუღიმე ცხოვრებას და მერე აქეთ გაგიღიმებს ისიც პასუხს. ამიტომ მოდი დავიკეროთ სახეზე ღიმილები. ჩვენ საერთოდ ვიღიმებით ხოლმე როცა გვეღიმება რა, თუ ანეკდოტს გვეტყვიან გავიღიმებით, კიდე ღიმილის ფორმები, კიდე ღიმილის ფორმებია, ხან სარკაზმულად ვიღიმებით, ხე, მე შენზე მაგარი ვარ, არა. გავიღიმოთ მაშინ როცა არ გვეღიმება. აი რო არ გვეღიმება, სპეციალურად ავდგეთ და გავიღიმოთ. გაღიმებული ადამიანისთვის ცხოვრებაც აქეთ პასუხად იგი. აი ისინი შენ პროდიუსერი აშკარად. ძალიან კარგია, გძნობ რომ აქ უკვე ბევრი ხალხი გავაღიმოთ. სარკეში გავიღიმოთ საკუთარ თავს. ძნელია? არა, ეს ყოველდღიურად. აი ესეთი ღიმილით არის თუ უნდა გათავისუფლოთ? აა, არა, რა ჩავი ჩაპლინის სმაილი. ძა, არის უნდა კუნთია, ესეთი ახლა აღმოაჩინე რიზორიუსი ქუები, აი აქ არის სადღაცა კუნთი, რომელიც ღიმილის კუნთი არის რა, აი ეს უნდა დაიძაბოს და მე ის თურმე რაღაცა საიდუმლო გზებით დაკავშირებულია სულთან ტვინთან და აი ეს კუნთი რო დაიძაბება, ცხოვრება ხდება ზოგადად უკეთესი. კარგი, ეს ერთი. ეს ერთი, ეს ადვილია. ხო შეგვიძლია გავაკეთო, ხო ვარ ლაბორანტი. კარგი ღიმილი იყო. აი, ხო, ხუთიშა. ბატონო, ეს ნახა მე ვარ უკვე ოქროს მედალოსანი კანდიდატი. სიხარო, უნდა იყო, აბა, ერთი კი არ არის მარტო მედალი. ეხლა ცოტა რთული. ამასთან შედარებით არის ის, რომ მოდი 2021 წელში ყველამ დავიწესოთ წესად, თვეში ერთხელ გავაკეთოთ არა ორდინალური კეთილი საქმე. არა, არა, ის კი არა, რომ ყოველდღიურად საუზმეს უკეთებთ ან ბავშვებს ახურებით ან მშობელს, ნუ კეთილ საქმეებს რა თქმა უნდა ყველანი ვარ. უცხოსაც შეიძლება და შინაურსაც შეიძლება, ოღონდ არაჩვეულებრივი. ეს საკუთარ თავსაც თუ გაუკეთებ, თავსაც არ არის ცუდი. საკუთარ თავსაც შეიძლება, ოღონდ ჯობია მოდი ჯერ ვცადოთ სხვას გაუკეთოთ. პრინციპი ახაც მარტივი არის. თურმე კეთილი საქმე არა მარტო იმას ახარებს, ვისაც უკეთებთ, არამედ ჩვენც გვიმატებს. ბედნიერ კიდე დიდი საკითხავია, ვის უფრო მეტად ახარებს. და თან გადამდებიც არის მერე სიკეთე. ძალიან გადამდები არის. ერთი კეთილი საქმე, ეგრევე ვირუსი, კაი სიტყვა იყო ამასთან მიმართებაში, როგორც სიყვარულის ვირუსი. ბედნიერება და სიყვარული ვირუსი, ასევე კეთილი საქმე ვირუსია და გადადის და გადადის. თვეში ერთხელ, ამისთვის ფიქრია საჭირო, იმიტომ რომ ორიგინალურის მოფიქრება ეგრე ადვილი არ არის რა. მოულოდნელი თუ არის კარგია, ვისაც უკეთებთ იმისთვის, თუ ემოციების ხო, ანუ მეც რომ მიკეთები და მეც რომ უკეთებ. ერთად დავგეგმოთ ხოლმე სიამოვნებით და ესეთ რაღაც. აჰა, ინიციატივა ჩაისა. ფლატ ძნელიც თქვა, თუ ჯობია. კი, კი, ძნელი ძნელი. არ დავწყობ არა. არ არსებობს სიძნელები. მეორე შანსი აღარი ხალხი ვარ, თუ მგონია რომ სიძნელებს დავძლევ. უღიმილიდან გამომდინარე, მე მგონი ამასაც დავძლევ. მოდი ეს წელი ისე გავა ცილოთ რომ თუ ვინმესთვის რამე საპატიებელი გვაქვს, აი ავიღოთ და მიუტევთ. ესეც ესეთი რა თქმა უნდა ეს ძნელი. აა, ძნელი არის, ადვილი არის. ბოღმა ადამიანებისთვის. მაგრამ ძნელი აღმოჩნდა ბევრი ლაბორანტისტვის. ყვებიან რა რთული პროცესი მიდის თურმე ფსიქიკაში, საკუთარ თავში, იმიტომ რომ აქ არ არის ლაპარაკი უბრალოდ გაპატიე გითხრა რა, ხო არის. უნდა შიგნიდან მუშინ რომ ტრაქტავდა გადაკიდებული და დღეს რომ ბოლო-ბოლო რა გვასწავლა ახლა ჩვენმა რწმენამ ხო მტერი შენი გიყვარდესო აი ამ პატიებაზია ლაპარაკი რომ აქამდე რომ ვერიტანდი აქამდე რომ გძულდა აქამდე რომ თვლიდი რომ მაგას როგორ შეიძლება საერთოდ შეხედო ზევიდან აი მოდი და ავიღოთ და ერთი ესეთი ადამიანი ავიყვანოთ და ავიღოთ და მიუტევოთ და ვაპატიოთ ისე რომ დარჩეს ეს როგორც რიტუალი ჩვენი აი ამ წლის გაცილებისთვის რა დავტოვოთ ეს წარსულში მომავალში და მე გელოდებით ყველას წერილებს მომწერეთ უამაღლა ბედნიერების დონე ამის აუცილებლად.